Panjiri
Ցինը սաուտ կլոս։ Մի ջիշե թանգան շորեպա։ Դարդիսի քիքամո։ Իբերի սոսքի շեմոդգամիլ դասասրումիս նաուտղեբելիա։ Միշնոբլոտ մատմոզմինի։ Ադրեքրեբա դայս։ Իծեբա շեմոդգամիս ծրելի ծումեբի։ Ծումեբ ծրիս նիսլի։ Պիրվելի թթվիլ։ Պիրվելի ինոբի շեմոդգամիս։ Չովլաբրի ունեբրի մոլենեբիա։ Իտուրեմա շեմոտկումա, ախլան ծենարեպս պոտլեպի աղարս ջիզեպած, կարի ծումուծ ալով ձարձոս խեպս, ծպիրերի անոյնբերի, շեմոտկումա սացունդա գուլի մողոս, կա արդ ծանդարի կանաց պենոս, զոգջոր շորս կան դերմի շավուլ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  Մարցխոնեն հասան ծրիանով,
თქვა, ერთ ისკითხეთ გაბერილს, სანამ თურად დაქვიაო. შემოდგომამდე ვერდება, ვაშლების შური ცივდება, ყურს მოათხოვებ აღტიას, რაბახი არ მოსწყინდება, ღაზმაჟა თურა შაული, ხის პოტებს მოსყდა დაგორდა, ცალი ყვითი ჟიმებოდა, ან სატირალი რა ჰქონდა, მიგორავდა და ამბობდა, ქალწულის ლოყას მადარებს, მე ვარო ქართლის მშვენება, ქვეყანა უბით მატარებს. მწიფე გორულ მადმება, სიცილის ბაკე გააპეს, კონს გადახედეს ამაყად, ჩუმი ჩურჩული გააბეს, ვეღის ხელს თვალი ჩაუკეს, ნუ ჩავებნებით ომშიო, თორე მან შატი დაგჩავრავს, ამ მახჩობელა კომშიო. შატმა იწყინა ცრემლებით, აევსო წვრილი თვალები, მაგრამ ჩაჩუმდა უეცრად, თავს წამოადნენ ბალები, დაშაქრებული ნაყოფის, ლალისფრად ნაბრიალები, იჩინონდნენ და ხინონდნენ, თავს დახვეობდნენ ქალები. ხიმზე ამბობდნენ რა არის, ხილი არის თუ ხილია, ხანამ დიდადის მორწყია, ხან გულკეთ გაღერილია, ხილმა თქვა ჩემი ბარაკა, ხალხმა შენი რად გაიგო, ჩემი პაწაწა ნაყოფი ცხრა ძმამ საჭმელად გაიგო. ნუშის ხესეს ამბობდნენ ლამაზი ბროწეულები, ბაგებს ხლეჩავდნენ უჩანდა თბილები ძოწეულების, შენ თუ ვარდისფრად ირთვები, ჩვენ გვამყოფსია გულები, ჩვენ ერთმანეთი გვიყვარდეს, ერთმანეთს ნუშავდუნდეს. კამარჯი გარავიყო, კრინჩხეს ვარდი და პანტაცა, სხალმა იწყინა შესახა, გაჩუმდი თქვენ საგაზრდასა, სადაც უნდა დავიდა, თქვენც წვერი უნდა გავიდეთ. სწორედ ქოზიანად თქვამი, აბა ჩვენც ნახეთ მორჩულად მიტო გავჩვენდი, თორემ სავსე ვარ თაფლითა, ასე რომ გაგაგულისან, რა შემოგნავით დაბლიდან, თუ თან დახარა თვალები. თქვა, მეც ხომ თაფლის წვეთი ვარ, მეც მათ გმევნით, რას ჭუმობთ, რა თავი აგეც წვეტიათ? ვერ მოითმინა ხურმის ხე, ინდოეთიდან მოსულმა, აქამდის დადუმნებულმა და განრისხებით მოწულმა, თუ თავ გაჩუმდი ქართულ კახეთს, შენ მართალია ხილი ხარ, აბა ლიხს იქით იკითხეს და სახელგატე ხილი ხარ. თუთა შემკრთალი გაჩუმდა თან მორცხვა თავი დახარა, შეიხა თბილი ნაყოფი დაბლა ცემლები დახარა, წამოეშმევნენ თუთის ხეს წაბლი ჟოლო და ქლიავი, ნაზია ჩამოეხსენი არ მიაკარო ნიავი, ხურმას შესძახე საბა თქვი, თინახარან დარახილი, მაგრამ შეჩერდნე მოაშმარ, მათ უცნაური ძაღლი. თვის პირას შეკრებილი ყლე, ხეები ნარინჯიანი, ისმოდა მათი სიმღერა, ხმა შეწყობილი შრიალი, ნაძი ჯიპირვეს ამბობდა, თური ჯიჯექდა მეორეს, ხეძურს ამბობდა ლიმონი, გულს უხნევებდნენ მეუღლეს, ისმოდა მათი ძახილი, ჩვენ ვეძახიან ციტრუსეს, გასცდა ჩვენი სახელი საქართველოს და დიდ რუსეთს, შორეულ მხარეს გაისმის ჩვენი ბუკიდან აღარა, ოქროვა დაუთვალავი ქართველმა კაცმა გვახარა. სიმღერამ ყველა მოხიბლა, გაისმა მწყნობი გუგუნი, შეხმაწვილდნენ და აღერდნენ, ზოგი ხმით ზოგი დუდუნი. ათასწლოვანმა კაკლის ხემ გაიშრიალა ხმიანად, ხილთა ქვეყანას დასძახა გუგუნი ტომახიანად. თქვენ ახართ ჩემი შვილები, მე თქვენი ბერი პაპა ვარ, მე ხომ თვით საქართველო ვარ, ბანის საქმედ მზადა ვარ, ტოტები ცეცას ვეხები, ფესვი ვიწას მან გადგული, მე თქვენი პაპის პაპა ვარ, საქართველო ვარ განთქმული, გიზარდეთ კბილად დამწიფით, ქართველი კაცი ახარეთ, ოქრო და ლალის ნაყოფი ჩვენს მიწას გადააყარეთ. Saturday.
ზამთარი გრავიურა, გაზაფხული აკვარელი. ზაფხული ზეთის საღებავით შესრულებული კილო, ხოლო შემოდგომა სამივე მათგანის მოზაიკა. შემოდგომა წლის უკანასკნელი ყველაზე შთამბეჭდავი ღიმილია. შემოდგომა მეორე გაზაფხული, როდესაც თითოეული ფოთოლი ხმამილია. შემოდგომის პირველი ამოსულ კომბოს, ბედნიერება მწუნარი ზაფხულის შემდეგ. მე მიყვარს შემოდგომა, მიყვარს სურნელების გამო, რომლებსაც შევიგრძნობ. შესანიშნავი შემოდგომა, მთელი სულით შევიგრძნო მას და რომ ყოფილიყავი ჩიტი, მე შემოვუფრენდი დედამიწა შემდეგი შემოდგომის ძიებაში. მე ვეთობი ბუნებას, მისი სილამაზისა და პრაქტიკულობის კანონად ცეურ წესების გამო, კაცობრიობის დასასრულამდე, გაზაფხული დათეს და შემოდგომა მოდგეს. ზაფხული ჩუმად მიიწვია და შემოდგომას გადაწყვიტა, არ ემარი ბოქლომი დაადოს, მანამ სანამ არ გამოჩნდება გაზაფხული. ერთი ჩამოვარდნილი ფოთოლიც კი შემოდგომის მოახლოების ნიშანია. შემოდგომა ტოვებს თავის სიმსუბუქეს, ნელ-ნელა გადადის ციკ და სუსტიან სეზონში. არც კი მახსოვს ზაფხულს დამშვიდობება მაინც, რომ მოესწროს. როგორც არ უნდა უწევდეს წინააღმდეგობას მეგაპოლისი, შემოდგომის სუფთა და სასიამოვნო არომას მაინც ვერ დამარხავს. შემოდგომა ადამიანის სულშია, როგორც გაზაფხული ზაფხული, ნებისმიერი ამინდი, ნებისმიერი სეზონი. ასე რომ ერთი და იმავე წვიმას ზოგი ხელებ გაშლილი სიხარულით აღსავსე, ეგებება ხოლო მეორე იშმუშნება სევითიცე. შემოდგომა წელიწადის პერიოდია, როდესაც ადამიანები ვალდებული არიან ერთმანეთს სული გაუთმონ გრძნობითა და სიტყვებით და მაშინ არანაირი მოსალოდნელი სიცივე საშიში აღარ იქნება. შემოდგომის ხასმა წვიმაშიც კი არ უნდა დავივიწყოთ, რამცა ლურჯია, ხოლო ცოტა ვერი მოცდა საჭირო. შემოდგომა ფოთოლცვენი სიზმარდით. შემოდგომაზე განსაკუთრებული ჰაერია, მას აუხსნელი ოცნებების სურნელი ასდის. შემოდგომა წელიწადის ყველაზე ფილოსოფიური დრო. შემოდგომა წელიწადის უკანასკნელი და ყველაზე თვალ წარმტაცი ღიმილი. Thank you.
is All the Songs by the Learning Station. Ეს
ისინი დაღალდეს არვინდა. აი გამოდით ყველამ ერთად და დირექციას ისინი დავანოთ. Ჩანვარდ. აბა გაიცინეთ ამან. ისტორია თხილა, საკაცო. თხილა, თხილა, თხილა.